ხილი გოგო, ძალიან შულების მოყვარული გოგო. მეულეს გაშორებული კი იყო, მაგრამ ნამდვილად ვერაფერს ვერ იტყოდით. სიცუდეს მზრუნველი დედა იყო, ნამდვილად ვიცი. ასე იხსენებენ მეზობლები ზესტაფონში გარდასვლილ ახალგაზრდა დედას. შემთხვევა 16 სექტემბერს მოხდა. დედასთან ერთად სავარაუდოდ გაზის გამო მისი ორი მცირეწლოვანი შვილიც დაიღუპა. 4 წლის გოგონა და 2 წლის ბიჭუნა. დედასთან ერთად ახალ საცხოვრებელში ისინი ორი კვირის გადასულები იყვნენ. როგორც მეზობლები ყვებიან, ახალგაზრდა ქალი ქმარს გაშორებული იყო და მშობლების სახლიდან ქალაქში სამუშაო საძებნელად და ახალი ცხოვრების დასაწყებად ჩამოვიდა. მეზობლების ქმით გოგონას მშობლები მთელი დღის განმავლობაში ურეკავდნენ. მას შემდეგ კი, რაც ის არ გამოჩნდა, სიძემ სახლში შესვლა ფანჯრიდან მოახერხა და ოთახში გარდაცვლილი ქალი და ორი ბავშვი იპოვა. ხა ურეკავდნენ, თორმე ბავშვი უნდა მიეყვანათ, ბავშვები რომ არ გამოჩნდნენ. მოვიდა მისი ნათესავი და ნახა, უკნიდან ასულა, კიბით მიუყუდებია და ასულან და უნახიან გარდაცვლილები და მერე შეამტრიეს კარები და მერე ნახეს ეს ორი პატარა მცირე ბავშვი გარდაცვლილი და დედა. მეზობლები ტრაგედიის ერთ-ერთ ვერსია წყლის გამათხობლიდან ბუნებრივი აირის გაჟონვას ასახელებენ. საჭიროა უფრო გულდასმით და უფრო მეტი სიხშირით ტარდებოდეს გეგმიური ინსპექტირებები, აცხადებენ ისინი. ეს სოკარ ჯორჯია ძალიან სლაბია შემოწმებებზე. აპრილის დასაწყისში იყო კი შემოსული იყვნენ, მაგრამ აი ქერო გაქცევით და უგულისყუროთ და რამე ესე არ მოწმდება. გაზი არა, ბავშვია. განცხადება ჰქონდა დაწერილი პატრონს, ხო კანონად გამოვიდა რომ უნდა გამოეტანათ ეს გაზის გარეთკენ. აი მაგისთვის პირადად მიმართა. სანამ მოვიდონენ, პირადად მიმართა მან. მაგრამ თვეზე მეტი და ორი თვეც თითქმის გასული იყო, რომ ის არ მოსულა. არ მოსულან, არ შეუმოწმებია. დაიგვიანეს. მომხდარი ფაქტის შემდეგ ადგილზე იმყოფებოდნენ სოკარ ჯორჯია გაზის წარმომადგენლები, მუშაობდნენ ექსპერტები. მედიასთან კომენტარი მოგვიანებით გააკეთა ალექსანდრე გაბრიჭიძემ, იმერეთის რეგიონული ოფისის ექსპლუატაციის სამსახურის მთავარმა სპეციალისტმა. შესაძლოა ეს ინტოქსიკაცია განხორციელდა და ტექნიკური ნორმის დარღვევით დამონტაჟებული წყალგამაცხელებს, ანუ გამორიცხული არ არის რა ეს თემა. არ დამტკიცებული ამ დროისთვის ექსპერტიზა ჯერჯერობით ველოდებით პასუხს ჩვენს რა ამ თემის ირგვლივ რა. ეს არის რომ ყველა მოხარებელს უკეთებთ გეგმიურ დათვალიერებას, მათ შორის ამ კორპუსაც ჰქონდა, უნდა შესრულებულიყო 30 ოქტომბერს რიგითი, ანუ გრაფიკით გაწერილი, მაგრამ არაგეგმიურსაც ვასრულებს კომპანია პერმანენტულად, რომ აი შემოდგომა ზამთრის სეზონზე, ანუ არ არის გეგმიური შემოწმების გულისხმობთ და იყვნენ 4 აპრილს შესრულები. Ну, ამ კორპუსში სულ 40 ოჯახი ცხოვრობს ზოგადად და ყველა ფაქტურად ვერინახა არაგეგმიური შემოწმების დროს და მათ შორის იყო ეს ოჯახიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 240 პრიმა მუხლით დაისკო, რაც ელექტრო ან თბო ენერგიის, გაზის, ნავთობის ან ნავთობპროდუქტების ობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს, რასაც ორი ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა მოჰყვა.